ეს არის არხი, სადაც შეხვდებით და მოისმენთ ელექტრო და არა მარტო ელექტრო მუსიკებს. ამ არხზე კვირაში ბევრი ვიდეო და მუსიკა იტვირთება. აქ შეხვდებით ისეთ მუსიკებს, რომელიც არ მოგისმენიათ და არც ვერც გავრცელებულია, მაგრამ დამიჯერეთ. არხის პლეილისტის და მუსიკების მოსმენით უბრალოდ ისიამოვნებთ. თქვენც გადადით და გამოიწერეთ. ეს არ არის ბრძანება, ეს უბრალოდ თხოვნაა და იმედია გამიგებთ და დავეხმარებით ქართველ იუთუბერებს. და ახლა დავიწყოთ ვიდეო. მოდით დავიწყოთ ძალიან საინტერესო ილუზიით. პირველ რიგში ვიდეო გაადიდეთ მთლიან ეკრანზე და წაიკითხეთ ცენტრში ნაჩვენები ასოები. ილუზია საინტერესო იმითაა, რომ ყურების შემდეგ ყველაფერი შენს გარშემო საათის მიმართულებით იმოძრავებს და თქვენ გაგიჭირდებათ ფეხზე დადგომა. ნახვის შემდეგ შეეცადეთ დადგეთ ფეხზე და მერწმუნეთ მოგეწონებათ. ახლა შეხედეთ ოთახში არსებულ რომელიმე ნივთს, ან ცადეთ წამოდგომა. დაისვენეთ 10 წამი და გადავიდეთ შემდეგ ილუზიაზე. ეს ძალიან საინტერესოა. როგორც წინა ვიდეოს, ამასაც უყურეთ ცენტრში 15 წამი. ყურების შემდეგ შეეცადეთ თითი მიიდოთ ცხვირზე. ჩემი აზრით საინტერესო იქნება. მე პირველ მცდელობაზე ლამის თვალი გამოვითხარე. შეეცადეთ გააკეთოთ ის, რაც გთხოვეთ და დაწერეთ კომენტარებში თუ რა შედეგი იქონია თქვენზე. მე პირადად ძალიან მაინტერესებს. ახლა დაისვენეთ ცოტა ხანი და გადავიდეთ შემდეგ ილუზიაზე. შეიძლება ეს ილუზია თქვენთვის ნაცნობია. და ვინც არ იცის, უყურეთ მოპირდაპირე მდებარე შავ წერტილს 15-20 წამის განმავლობაში, რომელიც მდებარეობს ეკრანის ცენტრში. დროის დამთავრების შემდეგ განახებთ შავ-თეთრ ფოტოს და იქიდან გამომდინარე, რომ თქვენ ნანახი ქონდათ პირველი ფოტო, გამოსახულება იქნება ფერადი. ეს ილუზია ჰგავს წინაზე ნაჩვენებს, მაგრამ მისი განსაკუთრებულობა იმაშია, რომ ნახვის შემდეგ წარმოიდგეთ ნივთების მოახლოებას. უყურეთ ეკრანის ცენტრს 20 წამი. კიდევ ცოტა ხანი. როდესაც გეტყვით, შეხედეთ ხელს. ახლა შეხედეთ თქვენს ხელს. აბა როგორია? დაწერეთ თქვენი შეგრძნება კომენტარებში. ეს ყველაზე ძლიერია ნაჩვენებ ოთხ ილუზიას შორის. შეეცადეთ არ უყუროთ სტაფილოსფერ წერტილებს და არ ახამხამოთ თვალები ხშირად. ყურების შემდეგ ნივთები, რომელიც არის განლაგებული მარჯვნივ, დაიწყებს მოძრაობას ქვემოთ, ხოლო მარცხნივ განლაგებული ზემოთ. ახლა გაიხედეთ სადმე. აბა როგორი შეგრძნებაა? იმედია მოგეწონათ. სანამ ილუზიის ეფექტიდან გამოდიხართ, მინდა მადლობა გადაგიხადოთ ყოველი მხარდამჭერი კომენტარისთვის და მოწონებული ვიდეოების გამო. და ბოლოს თხოვნა მაქვს მათთან, ვინც წერს უცენზურო კომენტარებს. თავი შეიკავეთ მსგავსი გამოვლინებებისაგან, რადგან ჩემს ვიდეოებს უყურებს უფროსი ასაკის ადამიანები და დამერწმუნეთ არ იქნება კარგი თქვენს მიერ დაწერილ ცუდ კომენტარს თქვენივე ოჯახის წევრი რომ წაიკითხავს. ამით გემშვიდობებით, შემდეგ ვიდეომდე. კარგეთ.